Ara materialuri culturali memcuidrobis zegli statusis minicebas randomime tradiciisa da ritualistvis kulturis politikis komikur gagrzelebas uzodeben sazogadoebis tsevrebi. Amboben rom es kidev ertkhel achuenebs randomad datslilia kulturis saministro profesionalebiskan. Akt kitkhvebi ris mikhedvit da vin miigo gadatsqatilebebi. Gagakhsenebt zegli statusi mienicha infektsiur daavadeba batonebtan dakavshirebul ritualis mtskheturi ghvezelis damzadebis traditsias apoxtis tsibosa da apoxtis khinklis damzadebas kartuli khorblisa da Artuelis tradiția, să se vede gelatis medicinerebata academiei tradiția. Lizați și șulii și măguri te bahla, dar mă hvaură pe bit pirda prieteni și guet cu sira sa ambo, ben misi respondenta, ben Liza Gismet. Ძალიან მძიმე და კრიტიკული იყო ის შეფასებები, რომელიც საზოგადოების მხრიდან მოვისმინეთ ჩვენს მიერ ჩაწერილ ინტერვიუებში და მანამდე იყო მთელი წყება სოციალურ ქსელში გავრცელებული, ასე ვთქვათ, Facebook პოსტებისა, სადაც საზოგადოება სვამდა კითხვებს, რა კრიტერიუმებით მოხდა ამ ნუსხის შედგენა და არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მინიჭება. Მაგალითად, ყველაზე თვალში საცემი იყო საზოგადოებისთვის მცხეთური ღვეძლი და მისი კონტექსტი, მათ შორის ძალიან თვალში საცემი იყო მათთვის და ამბობდნენ, რომ ეს არის ერთი მხრივ კომიკური, მაგრამ ამავე დროს ტრაგიკული, სადაც კულტურის სამინისტრო აგრძელებს იმ მძიმე კულტურის პოლიტიკას. Ეს არის ერთგვარი კულტურის პოლიტიკის გაგრძელების მცდელობა, სადაც ჩანს, რომ უწყებები სულად დაცლილია პროფესიონალებისგან. ცხადია, ჩვენს რესპონდენტებს ჰქონდათ კითხვებით, რა იყო კრიტერიუმი, ან როგორ ხდება ხოლმე ასეთ დროს შერჩევა ამა თუ იმ საკითხზე, მსჯელობა და შემდეგ შეთანხმება. Და აქ საუბარია იმაზე, რომ რეალურად როგორც ჩანს, ეს მშელობა იყო ძალიან არაკომპეტენტური, არაპროფესიული, სადაც ადამიანები ცდილობენ მთავარიდან გადაიტანონ ყურადღება. მაშინ როცა ჩვენ ქვეყანაში კულტურული მემკვიდრეობა რეალურად ინგრევა, ჩვენ ვართ დაკავებული არა საინტერესო საქმეებით და ვანიჭებთ კულტურული მემკვიდრეობის სტატუსს ისეთ რამეს, რაც ვთქვათ, UNESCO-ს კრიტერიუმებით არის ალბათ მიუღებელი მათი თქმით და ასევე არ ექვემდებარება ეროვნულ კანონმდებლობას. საინტერესოა, როგორი იყო შეფასებები, რომელსაც თქვენ ახლა ჩემს მიერ ჩაწერილ ინტერვიუებში ნახავთ. Ეს არის რაღაცნაირი ისეთი რუსული მეთოდები ადამიანების საზოგადოებაზე ზემოქმედების, როდესაც აბსურდზე ვიწყებ ყველანი სიცილს და სინამდვილეში ქვეყანა თავზე გვენგრევა. ეს ამ შემთხვევაში ძეგლების გავლით მოახერხა სწორედ კომუნისტურმა პარტიამ რუსეთისამ, რომელიც საქართველოს მართავს. ეს უნდა იყოს განუმეორებელი კულტურული მემკვიდრეობა, ეს უნდა იყოს ხანძლივი ტრადიციებით ზურგამაგრებული, ეს უნდა იყოს შენი იდენტობის გამომხატველი. ღვეძლის კონტექსტს რაც ახება მას სიტყვა პერაშკი ხსენებ ეს შემთხვევით, უნდა ის პერაშკი იყო მართლა. Მისი კონტექსტი არის საბჭოთა საუკუნეების ტრადიცია გვაქვს, მაგ ღვეძლის ცხობის თუ რა, ჩვეულებრივი საბჭოთა პერაშკი იყო, რომელშიც ხორცი შეიძლება ყოფილიყო 20% უკეთეს შემთხვევაში. ეს ჭობა არის იმავე ჭობის დონისა, რომელიც ცნობილია ყველა ქართველისთვის, ყველა წინდერი ქართველისთვის. თართი თუ ორაგული, ჩიხირთმა თუ ბოზბაში, საქართველოს კულტურის პასუხია არც ერთი, არც მეორე, არამედ მცხეთური პერაშკი. არამატერიალური კულტურა რომელი მემკვიდრეობის ნუსხის შედგენას განსაზღვრავს როგორც ეროვნული კანონმდებლობა, ასევე UNESCO თავისი რამდენიმე კრიტერიუმით ამას აქვს შედგენას თავისი წესი. ის რომ მცხეთაში მიმავალნი ხშირად ვჩერდებით და თქვათ სალობიეში ვყიდულობთ მცხეთურ ღვეძელს, ეს არ არის საკმარისი კრიტერიუმი იმისათვის, რომ მას ჰქონდეს არამატერიალური ძეგლის სტატუსი. კულტურის სფეროში, კულტურის სამინისტროში, ეროვნულ სააგენტოში აღარ დარჩა უკვე პროფესიული რესურსი, რომელსაც შეიძლება დაეკითხო და ვთქვათ განსაზღვრო იქიდან გამომდინარე, რა ნაბიჯები უნდა გადადგა ამ მემკვიდრეობითობის გაზრდის თვალსაზრისით. ანტიკულტურულ გამოცდილებად მახსენდება იგივე კულტურის სამინისტროს აქტები, ხო, ანუ ეს მახინჯი პერფორმანსები. სინამდვილეში იმ სიბრტყეში გადავედით, როდესაც კულტურა მთლიანად, ანუ სახელისუფლების დამოკიდებულება კულტურის მიმართ არის აბსოლუტურად პროპაგანდისტული. Და ეს არის ინსტრუმენტი მხოლოდ პროპაგანდის, მხოლოდ მობილიზების, ეს რაღაცა ტიპის პოლიციური მოდელია. Საბჭოთა და ასე ვთქვათ პროპაგანდისტული კულტურა, ასე აფასებენ საზოგადოების წევრები გადაწყვეტილებას, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოში მიიღეს. Ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დაკეტილი, დახურული, გასაიდუმლოებული სისტემა პრინციპში თეაცულკიანის კულტურის მინისტრად მოსვლის დღიდან დღემდე, მათ შორის თავად კულტურის სამინისტრო და ასევე კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო, საიდანაც ჩვენ ვნახეთ მთელი რიგი გათავისუფლებული თანამშრომლები, რომლებმაც დატოვეს უწყება და
ისე როგორც ჩანს მართლაც ძალიან ცოტა თუ დარჩა ვინც არის რეალურად ძალიან მაღალი კვალიფიკაციის პროფესიონალი ამ უწყებაში დღემდე უცნობია ვინ მიიღო ეს გადაწყვეტილება ვინ მუშაობდა ამ საბჭოში ან რა გახდა მთავარი კრიტერიუმი იმისა რომ ეს ნუსხა შედგენილიყო და გამხდარიყო ცნობილი წლის დასაწყისში